ნუშისა და კაკლის მწარმოებელთა ასოციაციამ ფერმერებისთვის ამერიკიდან და იტალიიდან მოწვეული აგრონომების მასტერკლასი მოაწყო. 50-მდე ფერმერს აგრობიზნეს კონსულტანტებმა ნუშისა და კაკლის აგროწარმოებაში არსებული მსოფლიო გამოცდილება გაუზიარეს. ძირითადი გამოწვევა დარგში აგრონომული ცოდნისა და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. უცხოელი სპეციალისტები საქართველოში რამდენიმე დღე იმყოფებიან და ადგილობრივ ფერმერებს კონსულტაციებს უწევენ. დემონდები შეხვედრა ჩატარდა ასოციაციის განვითარების სტრატეგიის ფარგლებში. სტრატეგია შინაარსობრივად მოიაზრებს როგორც თვითონ ასოციაციის განვითარებას, ასევე დარგის განვითარებას რეგიონში. დემონდელი შეხვედრა ემსახურებოდა უცხო საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებას ქართული ფერმერებისთვის და სტუმრად ყავდა როგორც იტალიელი აგრონომები, ასევე ამერიკელი აგრონომები კალიფორნიიდან, რომელმაც გაუზიარეს ქართულ ფერმერებს და ასოციაციის წევრებს საკუთარი გამოცდილება. ვისაუბრეთ ზოგადად უშუალოდ აგრონომის მიმართულებით და ასევე ვისაუბრეთ ზოგადად ინდუსტრიაზე.